მოგესალმებით გოგოებო. დღევანდელ ვიდეოში მინდა ერთად გავხსნათ ჩემი თებერვლის ბოქსი ჩარმი. ვინც არის ის რა არის ბოქსი ჩარმი? ეს არის თვიური გამოწერების 5, რომელიც ღირს $25 და ამოდის 5 სრული ზომის პროდუქტი. ეს არის მაკიაჟი, სახისმოვლა, თმისმოვლა და მე მგონი ტანისმოვლა არ მახსოვს, არის თუ არა. ძირითადად კოსმეტიკა და სახისკანისმოვლა ამოდის ხოლმე და დაახლოებით ყოველ თვე არის ეს პროდუქცია $175-$200 ფასში. ეხლაც ერთად დავთვალოთ რა გამოვა ამ ყუთის თვიური ღირებულება. გადავიღე ვიდეო, როგორ გამოვიწერთ ბოქსი ჩარმი თუ არ იცით, იმიტომ რომ საქართველოს მისამართი არ ჩამოდის და საჭირო ამერიკის გადამზიდის მითითება, ასე რომ აქ ნახეთ ვიდეო, როგორ გამოვიწერთ ბოქსი ჩარმი. ეხლა კი ერთად გავხსნით, მე უკვე ჩავიჭყიტე, ვერ მოვიწმინე გზაში რომ მქონდა. ასე გამოიყურება ჩემი ამთვის ბოქსი ჩარმი. პირველი რაც ყველაზე მეტად გამეხარდა, ეს არის Iconic London-ის ძვალის ჩრდილების პალიტრა. სხვათაშორის რო უყურებდი სურათებში, უფრო პატარა ჩანდა და საკმაოდ დიდი ზომის არის. ჩემ თვიანი სახის ხელა მინახთ როგორი ფერებია. ძირითადად ნატურალური ფერები, უბრალოდ აი ამ ფერის, აი ეს ფერი მაინტერესებს ძალიან, როგორია. ძალიან ბევრი ნატურალური ფერები მაქვს და სიმართლე გითხრათ, ცოტა ჭრელა ფერები მერჩივნა რო ყოფილიყო, მაგრამ ძალიან იძახიან, რომ ძალიან პიგმენტური პალეტია და მაინტერესებს ძალიან. ამ პალეტის, ანუ ყველაფრის ღირებულება ზეპირად არ მახსოვს და აქ ჩამოვწერ თანმიმდევრობის მიხედვით და მე ერთად დავაჯამოთ რამდენი გამოვა საერთო ჯამში. შემდეგი ეს არის ულამაზესი ფუნჯები. ძალიან მომწონა. ამ თვეში ზოგს ამოსდიოდა სპონჯებს რომ ეძახიან. და ეს მინდა და ძალიან რო ყოფილიყო და გამიმართლა. ეს არის სამი სხვადასხვანაირი ფორმის და დანიშნულების ფუნჯი. ულამაზესებია, ძალამაზია. მარტო დასადებად და საყურებლად ღირს. მე მგონი ეს ფუნჯები ძალიან რბილია, ჯერ არ დამიტესტავ, სხვა ამაზე მინდა და მეკითხა. არიან ძალიან ბევრი ამერიკელი ბლოგერები, რომელიც ამერიკელი და around the world ბლოგერები, რომლებიც ეს ახსნიან და თან ტესტავენ, მაგალითად პალეტის ფერებს ხელზე განახებენ ან სახეზე დაიტანენ ან ყველაფერს, რაც ამოუღოთ. დღევანდელ ვიდეოში მე ასე ამ ფორმატით არ გავაკეთე და მაინტერესებს თქვენი აზრი, როგორ უფრო საინტერესო იქნება თქვენთვის. უბრალოდ ასე განხილვა გავაკეთოთ ხოლმე თუ ასევე დავტესტოთ თან ვიდეოს მიმდინარეობისას ეს პროდუქტები. ყოველი თვის ბოქს გადავიღებ, ასე რომ თუ გაინტერესებთ გამოიწეროთ ჩემი არხი და ერთად ნახოთ ხოლმე რა ამოვა ბოთებში. და ანუ ესეც თუ არ შეწუხდებით, რომ კომენტარებში დამიწეროთ თქვენი აზრი, მოგეწონებათ თუ არა, რომ თან დავტესტოთ ეს პროდუქტები, რაც ამოვა. შემდეგი რასაც ხედავ, ეს არის ესე ასწორებ ხოლმე, მე მგონი. ეს არის Pure Cosmetics-ის 4-1-ში მაკორექტირებელი პრაიმერი, რომელიც დამზადებულია ალოეზე, ქოქოსის წყალზე და პრობიოტიკებზე. და არ დამიტესტავს, ძალიან მაინტერესებს. რაღაც ისეთი გარდამავალი თუ ჩანს კამერაში, არ ვიცი, აი გარდამავალი ლურჯი ბრჭყვიალები ვითარი და ესე იუმინატორი თუ ადან სახეს თუ აბრჭყვიალებს ტონალურის ქვეშ, ძალიან გამეხარდება, ასე რომ დავტესტავ. მაინტერესებს ძალიან. შემდეგი ეს არის სიათლ ლონდონის დამაფიქსირებელი პუდრა, თეთრი ფერის პუდრები რომ არის, ბეიკინგს რომ ეძახიან, თუ იცით, ასეთი თეთრი ფერის, ესეც არ დამიტესტავს, საერთოდ არაფერი არ დამიტესტავს, უბრალოდ ჩავიჭყიტე, იმიტომ რომ გზაში ვერ მოვითმინე. დამაფიქსირებელი პუდრი რომ აი წრუნწრუნ ნავაჭრში არ ჩაჭდეს ეს ჩვენი კონსილერი. ეს მეოთხე პროდუქტი, ფასებს ყველაფერს თანმიმდევრობის მიხედვით ჩამოწერ. და ძირითადი მეხუთე პროდუქტი, ეს არის First Aid Beauty's Facial Radiance Pads. ანუ ეს არის გავხსნათ, იმიტომ რომ ეს ძალიან მაინტერესებს. აი ნახეთ როგორია. თუ ჩანს. აი ჩვეულებრივი ბამბის დისკები რომ არის, ესეთი არის, ოღონდ სველი და
ხელს ეს არის რო დაიბან სახეს ტონერის და ამ კერცლავი ფუნქცია აქვს, ანუ ამით ესე რომ გადაისმებ სახეზე, ერთ ფერში მოყავს სახეო, უფრო გაგინათებთო და ანუ მკვდარ უჯრედებს მოგაცილებთო. ამიტომ ეს ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს რაღაც კანის მოღვაზე, ესე ვთქვათ, კონცენტრირდი უფრო და ამაზეც მინდა ცოტშერს ვიდეოების ჩაწერა და მაინტერესებს თუ იქნება თქვენთვის საინტერესო, იმიტომ რომ ჩემს Facebook გვერდზე დავწერ, ანუ ძირითადად ვიღებ მე დედებზე და ბავშვებზე და დედობაზე და ორსულობაზე ასეთ თემებზე ვიდეოებს და დავწერ, რომ მოგეწონებოდა თუ არა თავის მოვლის საშუალებებზე ვიდეო და გამახმაურება იყო, რომ საინტერესოა ჩვენთვისო და თქვენს თუ შეგიძლიათ რომ დამიწეროთ მაგალითად თავის მოვლა, მაკიაჟი, რა ვიცი, როგორ უნდა მოახერხოთ, რომ დედებმა და არა მარტო დედებმა შეიძლება თქვენ არ ხართ დედავინც მიყურებთ, რომ ან ვიყოს სულ ფორმაში, თუ ცოტა დრო გვაქვს, თუ გადატვირთული დღის რეჟიმი გვაქვს და ასე შემდეგ. და ბონუსად მე ექვსი პროდუქტი ჩვენ გვაქვს დოქტორ ბრენდის ძილის ნიღაბი. არ ვიცი რატო გამომიგზავნეს, არ ველოდებოდი ამ თვეში საჩუქარს. ზოგადად უგზავნიან ხოლმე პირველად ვინც გამოიწერს. ანუ თქვენს პირველად თუ გამოიწერთ ამ ყოველს, აუცილებლად ორი საჩუქრიდან ერთ-ერთს აირჩევთ და გამიგზავნიან თქვენს. იმ ვიდეოზეც რომ გადახვალთ, სადაც ხსნი როგორ გამოიწერთ ბოქსი ჩარმი, იქ ყველაფერი დეტალურად იქნება ახსნილი. და ამ მასკის, ამ ნიღაბის ღირებულებაც არის კომენტ აკრძალ მე დახვით. საკმაოდ კარგი ყუთი გამოვიდა. ეს ყველაზე ძანუმოწონებული ვარ ამ ფუნჯების სილამაზით. თარბილია. მოკლედ დღესაც სულ ეს იყო. საბოლოო ღირებულება გამოვიდა აი ეს. დამეთანხმებით რომ $25-ზე ბევრად მეტია. და მე ძალიან მიყვარს ეს ყუთი, იმასაც თავისი მუღამი აქვს, რომ არ იცი რა დევს შიგნით. ზოგი ამის გამო იკავებს ხოლმე თავს, იმიტომ რომ არ ვიცით რა ჩამოგვივა და ყველად ფული არ გადაყაროთ, მაგრამ მე ეს ძალიან მიყვარს და ერთ სული აქვს ხოლმე, ნახო რა არის შიგნით. მოკლედ დღესაც სულ ეს იყო, მე გემშვიდობებით, ზუსტად ერთი კვირით ნახვამდის.